საქმეებზე, ოჯახში დაავადებას გულისხმობ. დიახ. ესეთ საქმეებზე ძალიან ბევრი გამამართლებელი საქმე მოაგვარეთ ერთი სიტყვით, ხო? ეს ძალიან კარგია და პირველი ამ ახალგაზრდებმა მოაგვარეს და გააკეთეს. რისი თქმა მინდა? მე მინდა მივმართო და მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანებს, ვინც გვენდო და თავიანთ პირად საქმეებს, სადაც გრძნობდნენ თავს გაჩაგრულად, გვენდენ და ამ ახალგაზრდა გოგო-ბიჭებს მისცეს მისი საქმეები, ძველი თუ ახალი საქმეები. ეს ახალგაზრდები ყველაფერს განიხილავენ და ყველაფერს გააკეთებენ. ძალიან ბევრი პირადად მირეკავს, რომ რამენაირად დაგვეხმარე. მე მინდა გითხრათ ყველას, რომ იმდენად ბევრი საქმეა შემოსული, აქ არ არის, ახლა არ მინდა სახელი რო დავარქვა, კათარზისი ხო? აქ არის საერთაშორისო იურიდიული სამსახური, სადაც ნებისმიერ საქმეს ძალიან დიდი შრომა ჭირდება. აქედან გამომდინარე, მესმის, რომ დღეს პრობლემა აქვს თითქმის ყველას, არ არის საშუალება, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ რაღაც ფარგლებში, რაღაც იმაში ჩავჯდეთ, რომ რამენაირად იმ ადამიანებს ის საქმეები, რაც მათ აწუხებთ, მოუგვაროთ, მაგრამ რაც გადასახადია, უნდა გადაიხადონ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ეს იმდენად დაბალი ფასებია, რომ რამენაირად უნდა შეძლონ. კიდევ ერთჯერ ყველას დიდ მადლობას გადავუხდი, ვინც გვენდო და მომავალში გვენდობიან. ახლა ჩვენი დღევანდელი განცხადება, რატო ვაკეთებ ამ განცხადებას? ბათუმიდან არის შეკვეთები და ქუთაისიდან ძალიან ბევრი. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, გადაწყვეტილიც გვქონდა, რომ იგივე ცენტრი გვაქვს ბათუმში, იგივე ადგილები გვაქვს ბათუმში უკვე რემონტი დაიწყო, დღეს მივდივარ, ძალიან მალე დამთავრდება და ბათუმშიც ძალიან მალე გაიხსნება აი ამ გბ გრუპის ფილიალი. დაახლოებით 20 ადამიანი, ახალგაზრდები, აი ესეთი კარგი ახალგაზრდები, დაგვჭირდება ბათუმში 20 ადამიანი და ქუთაისში კიდე კვირას სავარაუდოდ არ ვიცი ვნახოთ, ვხსნით ჩვენს ახალ შოურუმს და ქუთაისშიც დაახლოებით 10 იურისტი ახალგაზრდები დაგვჭირდება. კიდევ ერთჯერ დიდ მადლობას.